Մոգեսալմովիտ ես գադեցեմը կույրիս ակցենտի է, մեր ժուրնալիստի թակո պետրիշույլի որ դղեվանդիլ գադեցեմը շի տուրիստ ուլ սեզոն ձեպ բակուրիան շի արսեպուն կոմարով ազավիսա ոպրեպտ, պանդեմի իզգամ ու միղե բուլմա շես Այս մերի իս գուլտորի սամսախորից խանցպանելի կալբատոնի բարի նախուջած է, ռոմելից ուշոլու չարտուլի այի այմ պրոցես չի, մոգես ալմովիտ կալբատոնում բարին է դա մադլոբարում գուերթովիտ կատեց է մաշի։ Մոգես ալմովիտ տակո մադլոբատ Հավոտանում արին ես անան դավից գպտետ սավոբարս ուշուալ ուտ ռեգուլացի եպս է դամժամի դմտգոմարյով ասեմ ինդա ադգիլ ուբրիու էպիս ազրի մովիս մինոտ, իմ աստանդակավ շիրեպի թու ռոգորյում դայ ոս ռեգուլացի էպի բակորի Հեգուլացիև էկոնոմիկում տգոմարեով ազայ ծուդա դիմոք մետա, մատ շեմոս ավլեպս է, խողնացիլի ամբովցրում կարգիա Հեգուլացիև իմ տոնով վիրոսիս կավրծել էպա աղար մողթտեպա, մոտի մովիս մինոտ մատի Հեմի ազիս տարունը դագետիլի, որատկան ձիրի թատ ակավորի մոսախլովիստույս ձամթարի արիս շեմոսավոլի սեզոնիտա, մեծոտ է ակավորի մոսախլովադան, ունդա ոպիլիկո չեմ անրեգուլացի է բյունը շեմոյղոտա, դիստանցի Tu gamos orda ese bir situasyon ya gayıksne var mı? Halkı seyrede var. Halkı. Teli tüy biz gamalı başı şu mu? Nimi saat biz rom zantri sezon zer aska orik abi ki maska. O uça oca koy. Ay tu kendi ton mitkar. Mosat onu yarı masa tırakatsa. Ay mitkar. Rugurunda imaskan. İs bu procent yani vali bir romeli tsağ. Banka işi. Vinayda halkı uku impiçire buluyor. Tavistavat. Ne olur tesis ki agar muhteba ekonomik rato gavacırot. Այմ միտխարդ էր, եկոնոմիկար, հատով նգավաչերոտ թուկի ասետի դգոմարով բագոք։ Չէ մի ազրիտ հարունաչակ է դիլի, խալս է մուշավ, առարիս խալխի, դացար ել է բուլի է խոյլապերի, իմ դենի խալխից արշեմովի Թյդ դասակ մեր բուլ է բիվարդ ու մետես է ակ բագուրին ես։ Այդ խիլամուր է բիզարսալում դա վեղարասալ ես։ Սոգի թխիլամուր է, զոգի ծխենտաս ասեիրն է, զոգի բուրանի, զոգի կուադրով, զոգի տակսի դաս։ Դացու այս է դաց մողտելա թու դա իցավ դա, վիսաց եխա շիշիր, աս ռիսկ է բիա սամոզ դա ատից զեմոտ, իս ինում դա իջն է սաշեխար, չոն իս հետի կուեղան դարու արդ, կամ նույթար Չեմի ազրիտ կի արվիցավտ, իգենուրծ է սեպս դա, ամիս համաստան դակով շիրեպիտ արիս էր կոյլապետի կավրծել է մուլի։ Ալբատ համբ անդեմի իդան գամոմ դինարի ալբատ միզան շեցոնել է իղո, մետա դար գան միթարդես դար գավծել տես։ Ակավորիկացի վար, ակ դավիպատի ակ գավիզարդետ է դատ ձոյլի մոտ խիլավիր, ունա դայիկ է տուշուլ, եմիտ ունա դայիկ է տուսրով, խորխե է ազրախտեմա, թարով բակետև սորիր, ասասակետև սկոլապիսակետև սորիր. Հալխի Ես արի մագատի շեմոսավալի հաղունդը կաղկետոն, վիսաց պենսի առակտա, ու մուշևր է բիարիան։
Բորջոն, Բակուրիանի տուրիստული ზონა და განსაკუთრებით Բակուրიანი ზამთრის სეზონზე ესე დატვირთული იყო ხოლმე ადგილობრივების შემოსავლის წყაროც ზუსტად ეს იყო და მინდა თქვენგან მოვისმინო რა მდგომარეობა ახლა Բակուրიანში თქვენ ალბათ გეკნებათ სტატისტიკური მონაცემით იყო თუ არა ჯავშნები წრეონდელ ძალთან დაკავშირებით და გაუქმდა შემცირდა თუ რა მოხდა ზოგადად ეს საქართველოს მთავრობის განკარგულებით იქნა მიღებული ეს რეგულაციები და შესაბამისად სამთო კურორტებზე არის შეზღუდვები. რაც შეეხება თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, დაკეტილია საბაგიროები, ასევე იკრძალება გარდა სასურსათო საცალო საბიტუმო მაღაზიებისა, ანუ პროდუქტის მაღაზიებისა, ყველა სავაჭრო ობიექტის მუშაობა და ასევე სასტუმროების ფუნქციონირება. რა თქმა უნდა, რაღაცა კუთხით რომ განვიხილოთ ეს ეკონომიკური მდგომარეობისთვისაც არის დამაზარალებელი, ასევე ბაკურიანშიც იყო რა თქმა უნდა ჰქონდათ ჯავშნები და არის სახალხო ჯავშნებიც და მოთხოვნები მაგრამ ამ ეტაპზე რადგან სასტუმრო მომსახურება აკრძალულია მათ არ აქვთ ოპერირების უფლება სასტუმროებს როგორც დიდ სასტუმროებს ასევე საოჯახო სასტუმროებს კოტეჯებს და აპარტამენტებს მე ვიმედოვნებ რომ ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე სიტუაცია გამოკეთდება იქნება კლება ამ ინფექციის და როგორც გვაქვს ინფორმაცია არის მოსალოდნელი ამ შეზღუდვების შემსუბუქება სახალხოც და ეს მისცემს საშუალებას უკვე ბაკურიანის მოსახლეობას რომ განახორციელონ ის ეკონომიკური საქმიანობა რასაც აქამდე ახორციელებდნენ შეზღუდვებამდე. ანუ დამოკიდებულები ვართ ვირუსის გავრცელების მაჩვენებელზე. თუ დაიკლებს და შესაძლებელია რომ იყოს რეგულაციების შემსუბუქებაზე საუბარი, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად უნდა შევუწყოთ ხელი და გაგებით უნდა მოვეკიდოთ ამ სიტუაციას, ეს მავნე ვირუსი, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ ყოველდღიურად არის ძალიან ესეთი ცუდი მაჩვენებელი, ზრდა არის ძალიან ცუდი, ფატალური შემთხვევები საკმაოდ ბევრია და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ყველა ერთად, რომ ეს მდგომარეობა შემსუბუქდეს, თუ კი იქნება კლება და რა თქმა უნდა შესაბამისად შემსუბუქებაც უკვე თამამად შეიძლება რომ მოხდეს. Э, батер. Кавтон мана ვრცელდებოდა ინფორმაცია, ну, ყოველ შემთხვევაში ადგილობრივებშიც, რომ შესაძლებელია, რომ დასვენებელი ჩამოვიდეს და იქ ირაოს, ну, თქო, კოტეჯში ან აპარტ ჰოტელში. ამასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია თუ არსებობს? დადგენილებაში წერია, რომ სასტუმრო მომსახურება იკრძალება. სასტუმრო მომსახურება ეხება კოტეჯსაც და აპარტამენტსაც. თუ კოტეჯში ჩამოდის მფლობელი ან მისი ნათესავი, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვერ ავკრძალავთ, მაგრამ როგორც კი იქ ეკონომიკურ საქმიანობაზე დაიწყება უკვე საუბარი და მეპატრონე გადაწყვეტავს, რომ უნდა გააქირავოს, ეს არის უკვე სასტუმრო მომსახურება. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა გაგებით მოვეკიდოთ ამ ყველაფერს და სამოქალაქო პასუხისმგებლობა ზეა უკვე აქ საუბარი რომ უნდა შემცირდეს მობილობა ზუსტად ეს არის აი ამ აკრძალვების მიზანი და მთავარი ეს არის ხომ რომ იქ მობილობა ადამიანების დიდი რაოდენობის ჩვენ ყველამ ვიცით რომ ბაკურიანში საახალწლოდ როცა თოვლია და როცა სეზონია არის საკმაოდ ბევრი ადამიანი სტუმრობს ბაკურიანს სწორედ ამ მობილობის შემცირების მიზნით არის ეს რეგულაციები და ეს შეზღუდვები და ამიტომ ჩვენც ყველამ უნდა ვიფიქროთ ამაზე ვიზრუნოთ მიუხედავად იმისა რომ რაღაცა კუთხით ზარალდებით მაგრამ ეხლა უნდა შევუწყოთ ხელი რომ კიდევ ვიმეორებ რომ ის
რაც დაგეგმილია, რომ შემსუბუქდეს ეს შეზღუდვები, განხორციელდეს წინ. კარგით, გადავიდეთ უშუალოდ რეგულაციებზე. გადაცემის დაწყებისას მე ვახსენე, რომ თქვენ ჩართული ხართ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად რეგულაციების შემსუბუქების საკითხთან დაკავშირებით მუშაობთ. ასეა ხო, სწორად აღნიშნე, სწორად გავიგე. ანუ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახურის ინსპექტორებთან ერთად ჩართული ვართ ჩვენ სასტუმროებს, კოტეჯებს, საოჯახო სასტუმროებს, აპარტამენტებს, ყველას გურიგებთ იმ გაფრთხილების ფურცლებს, სადაც სწორედ აი ამ რეგულაციებზეა საუბარი, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ და დაიცვან ყველა ის წესი და რეგულაცია, რაც გაწერილია მთავრობის დადგენილებაში, ხომ, განკარგულებაში. და ჩვენ ამ კუთხით ვართ ჩართული, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ობიექტამდე, ასე ვთქვათ, როგორც სასტუმრო, ისე იქ კვების ობიექტებია, იქ არის მაღაზიები და ყველას ვაცნობოთ ეს ამ რეგულაციების შესახებ და ამ გაფრთხილებების შესახებ. ასევე ჩვენ ეს მხოლოდ რეკომენდაციების ნაწილი, ხო? თქვენ რეკომენდაციებს თავაზობთ. რეკომენდაციების ნაწილი, რა თქმა უნდა, და ასევე ვახორციელებთ მონიტორინგს ჩვენ, რომ აი ეს რეგულაციები რამდენად დაცულია, რამდენად იცავენ ამ რეგულაციებს ეს ობიექტები. სხვა მხრივ, ჩვენ არ ვართ ჩართული, ამას უკვე დანარჩენ სხვა საქმიანობას ახორციელებს თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახური, რაც შეეხება იქ დაჯარიმებებს, მაგრამ მსგავსი რამ ჯერ არ ყოფილა. მონიტორინგი ახსენეთ, ბატონო მარინა, როგორ ხდება კონკრეტულად მონიტორინგი, რამდენად სრულდება რეგულაციები და სანქციებზე ვთქვით, რომ სანქციებს ვერ ვაწესებთ ჯერჯერობით, ხო? არ ყოფილა დაწესებული არც ერთი სანქცია. სანქციების დაწესება ჯერ არ განხორციელებულა. მე ვიმედოვნებ, რომ ეს საჭირო არც იქნება, იმიტომ რომ ჩვენი მონიტორინგის შედეგად ყველაფერი ისე სრულდება, როგორც საჭიროა. რა თქმა უნდა, არის იქ გულისყვეტაც, არის პრეტენზიებიც, არის კითხვებიც და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რეგულაციები მაინც სრულდება. ახ, სწორად აღნიშნე, ძალიან ბევრი კითხვა აქვთ ადგილობრივებს, ამბობენ, რომ ძალიან ცუდად იმოქმედა მათ შემოსავალზე, ერთია, რომ ვირუსი არსებობს, მეორეა, რომ მათი შემოსავლის წყარო ძირითადად ზამთრის სეზონი იყო. ვახსენეთ ისიც, რომ შესაძლებელია გარკვეული ტიპის რეგულაციების შემსუბუქება მოხდეს. თუ ვიცით ამ ეტაპზე, რა ტიპის რეგულაციების შემსუბუქებაზეა საუბარი? მე ამ საკითხში არ ვარ კომპეტენტური, არ ვარ ჩართული ამ რეგულაციების გაწერაში. რა თქმა უნდა, ჩვენ უბრალოდ გვევალება, რომ მივიტანოთ ობიექტებამდე ეს რეგულაციების შესახებ ინფორმაცია და შესაბამისად ვაწარმოოთ, რამდენად ასრულებენ მონიტორინგს ეს ობიექტები. ამიტომ რა სახის და როგორ იქნება, ეს უკვე ჩვენი პრეროგატივა ნამდვილად არ არის. ამას უკვე გადაწყვეტავს ცენტრალური ხელისუფლება. ალბათ გეკნებათ გარკვეული ჩამონათვალი პუნქტობრივად, ხო, მონიტორინგის დროს რა სრულდება, რა უნდა შესრულდეს. კონკრეტულად რისი შესრულება ევალებათ, მაგალითად მცირე მეწარმეებს, იგივე დიდ ბიზნესებს, რა უნდა იყოს, რას ითვალისწინებს ეს რეგულაციები, რასაც თქვენ აწუდით ამ ადამიანებს? რადგან ამ ეტაპზე ობიექტები არის დახურული, პირველ რიგში უნდა იყოს ასე, ანუ უნდა სრულდებოდეს ობიექტი, ეს მაღაზია იქნება თუ სასტუმრო იქნება, უნდა იყოს დაკეტილი, არ უნდა ფუნქციონირებდეს. მაგრამ საცალო საბიტუმო მაღაზიები, სასურსათო მაღაზიები, აქვთ შესაბამისი რეკომენდაციები, რომ ყველა მაღაზიამ შესული, ვინც იქნება მომხმარებელი, უნდა გაუზომოს სიცხე, ტემპერატურა, უნდა ქონდეს დეზობარიერი, უნდა ქონდეს შესაბამისი ხელის დასამუშავებელი სითხე, სანამ შევა მომხმარებელი მაღაზიაში. და ეს არის მთავარი, ამას თვითონ ეს ქსელური მაღაზიების ხელმძღვანელებიც, რა თქმა უნდა, აკონტროლებენ ამ ყველაფერს და მონიტორინგს უწევენ და ეს ყველაფერი ქსელურ მაღაზიებში ძალიან კარგად ხორციელდება. სტატისტიკური მაჩვენებელი. Yeah. Please. სტატისტიკური მაჩვენებელზე ვისაუბრეთ. წინ გასულ წლებში, აი ამ პერიოდში, ალბათ დატვირთული იყო უფრო, ხო, ბაკურიანი, რა ტიპის ზარალზე ვისაუბრებთ? თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, როგორც მუნიციპალიტეტის თვალსაზრისით, იგივე ვთქვათ, მხოლოდ ბაკურიანის ერთი დასახლების.
იცით რა, მე არ შემიძლია ვისაუბრო ზარალზე, იმიტომ რომ შესაბამისად შემოსავალიც, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის შემოსავალის ამ ობიექტებიდან შემოსავალი შემცირდება, ხომ? მაგრამ ამის შესახებ მე არ ვარ ინფორმირებული, იმიტომ რომ ეს არ არის კიდევ ვიმეორებ ჩემი კომპეტენცია. რა თქმა უნდა, ეს ობიექტები ზარალდებიან, იმიტომ რომ ყოველას აქვს დაუშვათ აღებული სესხი შესაბამისი საქმიანობის განხორციელებისთვის, მაგრამ რა ტიპის ზარალია, ამის შესახებ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენ სამსახურში შედის ხო ტურიზმის სფერო? ტურიზმი შედის, რა თქმა უნდა, შედარებაც არ არის ტურისტების მობილობა გასულ წლებთან შედარებით. სანამ დაწესდებოდა დაუშვათ ეს შეზღუდვები, სანამ დაიწყებოდა 78000-მდე ტურისტი მაინც იყო ბაკურიანს სტუმრობდა, აქედან 18000-მდე იყო უცხოელი ტურისტი. ანუ ამას ვამბობ იანვარი თებერვლის თვე 2020 წლის. დაახლოებით. ეხლა თითქმის, რა თქმა უნდა, უცხოელი ტურისტი ფაქტობრივად არ არის, არის შიდა ტურიზმი და ეს არის ძალიან შემცირებული. მაგრამ ნუ ბაკურიანში ძალიან ბევრი საკუთარი კოტეჯი აქვს, აპარტამენტი აქვს და ეს მაინც ბაკურიანი მაინც ხალხმრავალია დღესდღეობითაც. კი ბატონო, ადგილობრივების მხრიდან ალბათ იყო მზაობა, რომ მაგალითად წელს ჩამოსულიყვნენ და ყოფილიყვნენ თუნდაც ახალ წელს ან ახალ წლამდე პერიოდში ბაკურიანში. შიდა რა თქმა უნდა ძალიან მე უკვე აღნიშნე, რომ ბაკურიანი არის სახელწოდ ყოველთვის დატვირთული და გადატვირთულიც, ასე რომ არა მხოლოდ ტურისტებით, ხო, ადგილობრივი ვიზიტორებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის გადატვირთული ბაკურიანი და სწორედ აი ეს ამის შეზღუდვა საჭირო ამ მობილობის, რომ არ მივიღოთ ფატალური შედეგები და გაუარესება მდგომარეობის. კი ბატონო, ბოლოს კი რომ წავიდეთ, ბატონო მარინა, გვაქვს რაიმე კონკრეტული თარიღი, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს შეზღუდვა, თუ ისევ დამოკიდებული ვართ გავრცელებაზე ვირუსის? რა თქმა უნდა, მე კონკრეტულ თარიღზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს დამოკიდებულია იმ როგორ განვითარდება მოვლენები. და კონკრეტული დირექტივები თუ გაქვთ გარდა იმისა, რომ რეკომენდაციები უნდა გასცეთ, თქვათ, წირე და დიდი ბიზნესებისთვის ბაკურიანში, სხვა დირექტივები თუ გაქვთ რეგულაციებთან დაკავშირებით, რაც მაგათა ზამთრის სეზონზე ბაკურიანში უნდა განახორციელდეს? ამ ეტაპზე სხვა დირექტივები არ არსებობს. ერთადერთი რაზეც არის საუბარი, რომ ყველა ვალდებული ვართ, რომ განკარგულების მიხედვით, დადგენილების, მთავრობის დადგენილების მიხედვით უნდა ვიხემძღვანელოთ ყველა ამ დადგენილების მიხედვით. კი ბატონო, კარგი, ბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. კარგი იქნებოდა, რომ უფრო ვრცლად მოგვეცვა ტურიზმის სფერო, მაგრამ რადგან თქვენ სამსახურს ბევრი საკითხი ესე არ ეხება და უფრო რეკომენდაციების ხასიათის ინფორმაციას გასცემთ, ნუ არ შეგვიძლია, რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, თქვათ, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ადამიანების შემოსავლებზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. დაგემშვიდობებით. მადლობა, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას და მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინა ხუჯაძე. მადლობა მონაწილეობისთვის. ნახვამდის.